შემოოქრო მაპატიე, მაპატიე, გეხვეწოდი, მაპატიე. ეს მოყოლულება თქვენ უყურებთ დარეკვებს მილოვას ახსე გიორგი ახალკაცი თამას სოკო მგელაზე და ფაქ ბოი გიორგი ვარდოსანიძე ზაფხულ სიუჟეტიან კომედიურ დრამა შოუში დარეკვები გამარჯობა მე მილოვა ვარდა ეს დარეკვებია დავბრუნდით ნესვის სტუდიიდან და დღევანდელი ჩვენი სტუმარი გიორგი ვარდოსანიძე დიდი მოხსენი შემდეგ მოვიყვანეთ ძლივს და თან უნდა და ხო იასნათ აბანო იასნათ დავაი დავიწყოთ მაშინ რეკავანი ლობაძეს და ვიცოთ და გამახარე დავაი ხო ნახერა პირდაპირ პირდაპირ ჯდები ეგრევე და აქ თავზე გადგავართ ჩვენ პირდაპირ ჯდები არო ენაცნობი ფრაზა ეშე აი აი ნომერი ნახე 5555 так აჰა აუ ერთი სამოსახელო აჰა როგორი ნომერი აქე 30-ია აი ზა გეშლება უკვე სხვაგან ეკავა ეხა ფიკასთან იდე გეშლება ფიკა ჯარას 30 აი და მათქმევინა მაინ სამი კოდიში 3 არის ასე ხე მარის შეყვავენ ინფლუენსერები და ეს იდეა ჩემია მაგას ვეღარ ხო აა ნავარ. შენ ხარ ყველაფერი. შენ ხარ ვაფშე. ეხლა მიკროფონზე უნდა ჩავრთო. კი, სპიკერზე. ნავარ. აიო. ანი როგორ ახარ ჩემო უკრო? რომელი ხარ? ვარდოსანიძე ვარ, როგორ ახარ? აა, ой, კარგად შეიძლება. არა, მიშო, შენ ცუდროს ხوار გირეკავ, რაღაც აკვეზე ვრეკავ. ორი წუთი მინდა რა, რაღაცა პროექტს ვიწყებთ და მინდა რომ შემოგთავაზო რა. მოკლედ, ნესვის კომანდა მე და კიდე რამდენიმე იუთუბერი ვიწყებთ, რაღაცა აი ცეკვავენ ვარსკვლავების YouTube-ურ ვერსიას რა. ხო და კარგი კუშიც არის, ყველაფერიც არის, სპონსორების ამბავში და გვინდა რომ ჩავხადოთ რა ცეკვამის, ხო ხდებით, რესურსი მართლა არის, ყველანაირი და ძალიან მინდა რომ ხო ხდები შენთან გავიარო ეგ საკითხი, იმიტომ რომ მოგიაზრებთ რა და რა სიტყვი ჯერ სურვილზე. იზადე ჩეკვის ცეკვის ჩუსტები და რაღაცეებით ხო ხდები დერსკაც რა გაკეთებული. აი მინა უნდა ჩავხადოთ რა გეგმა ეგ არის. მასშტაბი მართლა ეგეთი არის. ანუ პავილიონი კინოსტუდიის პავილიონებია აღებული. თავისი რაღაცა ბარცა ბრეიკებით და ყველაფრით ხო ხდები. ანუ დიდი პავილიონია, იმეც რაც ქონდა აღებული დაჟე ცოტა დიდი არის. მაგის გვერდზე არის ეგ პავილიონი. დაფინანსება არის ძალიან საკაიფო თავისი ანუ დიდი ჰონორარებით, ბევრი კამერებით, სტაფინ აქირავები. კაროჩე, კარგი პონტი არის და მეწყვილის პონჩიც გეტყვი ვინ ყავს, გინდა გახარო? ვინ მოიაზრება? ანუ ბევრი ვიფიქრეთ და ნუ შენ და პატო წვილში რა. კი? პატო. პატო როგორ არის იუთუბერი? პატო არა გოგო, პო პატო. ჯანიანი წვერებიანი დერსკა კაცა. კეთილი. კეთილი რო არის საყვარელი. ბენზო პისტო და რაღაცეები. ტელტერფიანია თან რა რაღაცნაირი. ხო, მე წავდა პოდკასტში რა, თეძოები აქვს ცოტა ჩათლილი, რაღაცნაირი სტრანი ტიპია. ნაომარი რო არის და რაღაცეები ჩემთან იყო პოდკასტში რა. კაი რა. თან ისე დამჯერი არის, ხო ხე ბრო შეუყვირე. ბასა, ეგრევე რო გამოყვება ეგეთი ტიპი არის რა. ბიჭო, უყურე რეიტინგების პონჩი რო ავიღოთ, ძალიან დიდი კომუნიტი ყავს. თან რაღაცა გამოცდილება აქვს ცეკვის. ეხა კი არის რაღაცა ძნერის ბოჭკასავით, მაგრამ აქვს რა გამოცდილება. და დერსკათ მოძრაობს და ტიპი ძალიან საყვარელი ტიპი არის, ოქროკაცი არის რა. კაი, მოგიხსენე და კიდე ვინაბი უნდა იყოს. კაროჩე, მეც ვარ როგორც მე მენტორად ვიქნები. ჯენგო არის? აა, ჯენგოაზე ხარ? არა, კაი, მე ჯენგო როგორ არის ისე? აა, კაი, მოიცა, საეჭო ხო იცი? ხო. სარიშვილი ხო იცი? ხო. ოქტოპუსი ხო იცი? ვაფშე ყველაც ეკავს. ანუ თითქმის ყველა რა, ანუ ეხლა შეიძლება არც გამახსენდეს, მაგრამ სუ არის 14 წვილი. მოცეკავეები რეალურად ეხა დავიწყეთ შენგან რა და აბალშომუშოტუ გვინდა რომ სტუდიასთან თანამშრომლობის თემაც ავიღოთ, ხო ხდები? აქ არ არის რომ იმენა ლათინოს თემა და რაღაცეები, ეგრე არ ვაწვევით რა. ხო და გვინდა რომ აი შენ სტუდიასთან კონდეს ეგ კონტაქტი და ტყუპებთან ერთად დავლაგდებოდით, გვირჩევდით ვიღაცებს, მაგ სტუდიიდან ავიყვანდით კიდე რომ სტუდიასთან შეიძლება თანამშრომლობა რაღაცები რო ტრაკი არ ვათამაშოთ რა. მაგ პონჩიც გვინდა. და თან პონტი რა არის, რომ დონაციები დაიწყო ეს ყველაფერი რა და დონაციები ხო რუბლებში არის რა, მაგის დებილი დედა რო ვატირა და თავიდან იყო რაღაცა 70000 რუბლი და გვეგონა რომ რაღაცა სასაცილო პონტი და ეხავი და ძალიან დიდ კურსზე რა და
სუეჩი შანსი არის რომ ჩავძიროთ. და ხოხდები ხა მე ციკ ტესლა დავждები და რაღაცა კუსლი წერი ბაკუნი და რაღაცებს დავიწყებ მენტორი რა ჩემი ბექგრაუნდი და ამბით რა. როგორ ფიქრობ ტყუპები დაინტერესდებია რაღაცა რომ შეძახო ხოლმე 1 2 3 8 და რაღაცები იქნება? ხო არა, მე ის პროსტა ტყუპებზე რა პოინტი იყო, იცი რომ მოვარგოთო რა, ანუ ტყუპები ხო დოჭვილი და ქვათახევიდან არიან და ანუ მაგ პოჩი მოვარგოთო რა. ხო, იასნად, მაგიტო გვინდა, ხო ხდები რაღაცა ცეკვა კინძურზე, ვიღაცა გვეყოლება რაღაცა, თქვენ ჰიპ-ჰოპს მიხედავთ. შეიძლება ვიღაცა ჯულიანა ბარგნარი ან ვინმე გოგჩო შემოვიწოვოთ ლათინო და რაღაცა სევდიანა. არა, ჩოღილები იმღერებენ. კარჩე, დიდი მასშტაბია რა, ანუ ჩვენთან ხარ რა ერთი სიტყვით რა. ჩემი ოქროს. ო, ბიჭებს მოკითხვა და მაშინ დაგირეკავთ რა ცოტა ხანში რა. კაი შემოგევდი, კარგი. ოი, კარგი მაგი. ანუ მაპატიე მარცვა, ეხა აი რომ მორჩება გირეკავ, ეგრევე და ბოდი ისგი. ყველა მივიდივარ დოჭო. ბოდი ისგი. დოჭვეშ და ქვათახევში. რა, პროექტი შეგეძვა? პროექტი ჩაუშო თორში, ვაფშე პროექტი გავაკეთოს კი. ვაფშე თესლი აზრია, ხო? და ანისთან უკვე დაბრუნდა. ანისთან დაბრუნდა. ყუპების დაინტერესებია. ყუპების დაინტერესებია. ანუ დოჭვეშ და ქვათახევში არის? დავაი სოკო, წავედი. სოკო, აცა. მაკრობიესა. სადით ახეს. კაი, ახსენი ბაჭი. არა, ჩემი შემდეგი ზარი სოკო რეკავს ამიკო ჩოხარაძესთან და დავალება არის. აი, ნესვი აკეთებს ახალ პროექტს. და ზაღლის და სახო ზაღლების კონსომბადი ადამიანები და მისი ზაღლები. მაგას ყავს რაღაც კოკესპანიერიო თუ ისპანახელი რაც თესლი ზაღლის. ო რაც უდათ მოიხსენია ჩემი ზაღლის კოკესპანიერი. არა ის ისა რა ქვია. ის თამას კოკერია. იაქტერიერი. დავა. მე მეოსე ბრუხტერი. ბიჭო ეს ხო შეგვილია მე რომ მიშმიტშავდა რაღაცა გიკარნახო. კი ხო. კი კონტია. დავა დავიწყოს. ქაზიმბეი. ბიჭო ეს ზაღლი თან გადის რაღაც ტურნირზე უნდა გაიყოს და პრიზებიც არის რა. ტონაპედი. ვაფშე ფეხში მოტყნის ტურნირი რო იყოს. ამოჭერით, ეს ამოჭერით თავი. მაგარი ზუმერი აქვს? აჰა. ისევ ცეკვით. ამია ჰათხარ ბიჭო. ალო. ქაზიმ რა ვახარ ძმა? იარემი შუქურ ბაბი, რა ფერ ხარ? გაგ ბაწაიდრო რო ვიბაზროთ მე და შენ? კი, ძმა, შვიდობა ომის გვეშინოდეს. აუშა, ამფერი ამბავია რა. ნესვი პროდაქშენი სადაც ვარ, ხო იცი შენ ამბები? ხო. აუშა, ვიწყებთ ახალ პროექტს რა. ესეთი პროექტი, ხო, ესეთი პროექტია, ცნობილი ადამიანები და თავიანთი ძაღლები რა. აჰა. ხო და შენ ხო ყავს იაქტერიერი თუ რაღაც? ხო, ბიგლი ხო, რაყლევარ ბაზარი არა, ბიგლი. ხო და აი შენი ზაღლით მინდა რომ გაიჩი. შენი ზაღლით მინდა რომ გაიჩითო კაროჩი ამ პროექტში. და იტოქსი ჩემგან ყველაფერი გექნება და მე მინდა რომ შენ და შენმა ზაღმა ეგ პროექტი მოიგო. ახლა თიკა ფასაციებს და ეგეს ხო არ მოვაგებიებთ, მამა. ხო და პრიზ რა შეიძლება? ბიჭო, აი 4-5 ისა, ანუ 4-5 თემაა რა შენ ზაღთან ერთად. აი მაგალითად ერთი საკონკურსო ვიდეო უნდა ჩამიგდო რა. უნისონში ყეფვა თქო. ხო, ერთი ის უნდა ჩამიგდო საკონკურსო ვიდეო, ზაღლი როყებს რა. ხო. უნისონში ყეფა თუ რაღაც ეგეთი რა. ხო და იტოქსის 4-5 რაღაც უნდა გააკეთო შენ ზაღთან ერთად. და რა ვიცი, ძმაო, პრიზებია, მოუტყან დედის ტრაკი იმენა. ტონა პედიგრი და პიზდეცობებია ძმაო იმენა. ხო. აი ხავე გეტყვი ბარემ. აი ერთი საკონკურსო ვიდეო რო გაკეთებს ყველაფერს, ავიცი ხარ. თან პატარა ხარ სახლის ზახში დაეტევი თქო. დაჭიკი მიდიოდი ასე რომ. ხო, ბაზარი არაა და ის ანუ საკონკურსო ვიდეოს ხო აგზავნი შენ ზახთან ერთად, კაროჩე ეუნები რავი, დაჭიკი დაწექი,
პური მომიტანე, რაღაცეები მოჯვი მოჯვავს და ზგავსი რაღაცეები, სიგიჟეები ჩუს გადაუგდებ და მოიტანეში ახვარო და რა ვიცი, ეგ უკვე შენ შეფუთე როგორც გაგიწორდება რა. და იმენა ბინა პრიზი შეჩემა ბათუმში ბოზიშვილი იყო. მართლა გეუნები სახლი ძაღლის ზღვის ხედით ბოზიშვილი. პატარა იმე. აა და ყველაზე მთავარი შეჩემა შენ და კი თესლობა ძალიან. გატიხრული შვაში და რა. პირველ ზოლზე აბი კი იმენა. ჩვენ რომ გიყვარს ხომ იცი იქა ზუსტად. და ბიჭო რა მაინტერესებს შენ ეხა ერთ ორ დღეში რო დაალაგო ის თემა რო შენ და იმან შენმა ძაღმა ჯექსონის გასმა ერთად რო გააკეთოთ ბოშო ეგ იქნება დედის წნელი ძმაო. არა? ვაფშე რეები მოაქვს მაგათ. ცუგრიას რეები მოაქვს ვაფშე. შენ ძაღს რეები მოაქვს, აი რო ეტყვი. მომიტანე რამე რა მოაქვს. ყველაფერი თუ ალბასები და რა ძალიან პირადულ კითხვის ხო არ გისმა. ხო იცი რა პლასტიკის ბიჭი ვარ ბოშვილი ყო ხიძე გადავდივარ. ხო და ეგ საკონკურსო ვიდეო ძმა უეჭველი მინდა რა. აი ხო როცა იმას იზარ და თესლობა რა იქნება იცი მესამე რითიც მოვიგებთ ორს ხო შეასრულებს ძმა და ყველა ზაღლებს რო ეტყვია პატრონები მოჯვი და მარტო შენი მოჯვავს შეჩემა და მაგ გადავხევთ მაგეს და პატო გამოყლევდა ძმა მაგას თუ იზავსო ფრისპინებ შოურისაო და ვაშო პიზდეცები აყვა ჩემი დედასე ვიცი YouTube-ი ფეხზეა ძმა ბოდიშვილი იყო ჩვენი განჩერებელი არავინ არა ძმაო ხოდა შეიძლება უკეთეს მამა ვისვეთყოდი რა არა ბიჭო ნაჭამი პედიგრი გამეიყოლე ბაძო რასაც აჭმევ მე ხო არ ვიცი რას აჭმევ შენ არა ძმა ბოშო გეღადავები ამ აჭარელ კაცს ჩემი დე რა მინ არ ცხვენია ძმა რო ის ვიღადავია მე დაში აი მოკლედ მაგაზი რაღაცებზე ისევ თახვდი და მე ისე ვიზავ რო ვაფშე მოვიდე და ძაღლის ახლოს რომ ნახო რა თვალებში ჩავხედო და უთხრა როგორ მიყვარ ხა ერთი კვირა მოჯვი და ეგრევე ბოზიშვილი ჩვენ მტერს დავაჯვათ თავზე მიყვარ ხარ კუტი გულში ხარ და წარმატებები ძმაო ლაპარაკი უნდა ვასწავლო ო მაგას თუ იზამ რამე ხა ბეჩობა იქნება ბაზარი არა მიდი მიყვარ ხარ კუტი დავაი გაკოცე იარე მი შუქურ ბაბა ფორმაცია მამას დავა იგი. ოპა, სასი პილო ნომერი. ეს ჩემი ტელეფონია ძმაო, აპატია. მადლობა როკო мама, რომ იყიდე ტელეფონი კოცნი გულში. ეს ვიცარე. არა 14-ის გამოდის. ტელეფონი. აი, ის სული პროდუქცია. დავა. დავა. გამარჯობა. გამარჯობა. გიორგი მზანდებით? დიახ. ტევე 4-ის სარეკლამო ალბათ, ხომ? დიახ, რეკლამა არის. გარეკლამა. რა არის? რეკლამა კი. დიახ, დიახ, პროდუქციის გარეკლამა მინდა და რამე ანუ მაინტერესებს რა პირობები როგორ არის, რანაირად აი ყველაფერი დეტალურად მითხრათ. რა სახის პროდუქცია და ვიდეო ანუ კრეკერის კომპანია მაგ როგორ რუსეთიდან შემოაქვს ეს ყველაფერი რუსული პროდუქცია არის კრეკერების. კი ბატონო. და ანუ ერთ-ერთი რაღაც სლოგანი გვაქვს ბაყაყი წყალში კიკინებს, ანუ აი ამის გამოყენება გვინდა აქტუალურად ამ გოლში რა. ანუ ფანუ ამ ფრაზის შეფუთვა გვინდა და თქვენ ტელევიზიაში გაშვება, იმიტომ რომ Facebook-ზე გადავხედე და საკმაოდ ვიდეო როგორც ვამზადებთ, აი ხო პროცესი არის ჩაშვებული უკვე. აი ვიდეო როგორ უნდა შევხედო და იმის მოხდება ეს. დიახ, აი რო ამიხსნა, დიახ და ვიდეო როგორის დეტალები რო ამიხსნა, თქვა თქვენი როგორ არის, აი იმიტომ რომ ტუშონკებიც შემოგვაქვს ან კრეკერებთან ერთად ჩვენ და ეგ გვაინტერესებს დეტალურში რამდენი უნდა იყოს და რაღაცა. აი დროში რამდენი უნდა იყოს მაგალითად რეკლამა, ფასი როგორ არის და მაგის მიხედვით ყველა რო არ გადავიდო ხო? 53 ამ ვიდეო როგორს უშოთ 1500 ლარად. ვა მეცინა აქ მინდა რეკლამა ისე რა ვიცოდეთ ხო იცით ხა რუსეთში ძნელიც იყიდება ანუ ეს რუსეთს ხარ გასწავ ვერ ხდებიო
არა, უბრალოდ პროდუქციის გარეკლამება გვინდა მაგის და ბერმა ტელევიზიამ გითხრა უარი და თქვენგან მაინტერესებდა თუ არეკლამებდით, იმიტომ რომ ყველა რო გადავიღო, ხა საწავიღო ეს რგოლი, ხო ხდებით? ხო, მე უნდა ჩურებს ვარ გაუზამ. ა რაღაც ცენზურას უნდა შეიცავდეს ხო გარკვეული რაღაც წინადადება ყველაფერს აქცენტურადდება თქვენ ტევე ხა ვაინც ისეთი საკითხია თქვენ Facebook page-ა შევხედე ხა და მუშაობთ რასაც ვაკვირდება ლექსივით რო იყოს აი ლექსივით რო იყოს მაგალითად ეს ყველაფერი რამდენად ჩაჯდება ამ ყველაფერში რგოლში რომ მოვახვედროთ აი მაგალითად აი მაგალითად როგორი ის იყოს რეკლამა ის და აი ნიუა ყველგან მივა აი სიტყვაზე ასეთი ფრაზებით რომ იყოს დატვირთული პრობლემა არის რამე თქვენ ტელევიზიასთან კავშირებით იმიტომ რომ ხა ტევე ხდი Facebook-ს მაინც ხო ხდებით Facebook-ს აუდიტორია როგორ მიიღებს თქვენ უკეთიცით ეს ყველაფერი საინტერესო იქნება შეგვიძლია თადოთ და გამოგვიგზავნოთ და შეგვიძლია ცოტათ დაგიდოთ დიახ, ეს კიდე რა მაინტერესებს, იცი? თანხა, ანუ წუთების კიდე წამების მიხედვით არის ერთწუთიანი გვინდა ზუსტად ეს რეკლამა, იმიტომ რომ ეგ გვაქვს მიზანი, რომ ერთი წუთი გადიოდეს. გაურმაგდება თანხა. ბარტერზე არ ხარ, ხო არანაირად თანახმა? ბარტერულად რო გავაკეთოთ, ანუ. კრეკერები ბარტერზე სულoverline. არა, არა, უბრალოდ თქვენ რო გავგანო. ანუ თქვენ რო გაუჩვათ რა, ეს ყველაფერი და ჩვენ ნახევარი თანხა მოგცეთ და ნახევარი კრეკერი. აჰა, მასე ვერ ვიცოთ. და რა მაინტერესებს, Facebook-ზე რამდენი ხანი გავა ეს ყველაფერი? Facebook-ზე ერთხელ დაიწერა. ან დაი დაუბრუნდით ტელევიზიაში გათავსებული. ან მე და ტელევიზიაშიც მინდა, მაგრამ აი Facebook-ზე უფრო მინდა. Facebook-ის აუდიტორია, თქვენ ახლა ისეთი აუდიტორია ყავთ ან Facebook-ზე, რასაც შევხედე, და მაინტერესებს, მალინკაია რასია ასეთი აუდიტორია თქვი. აჰა. დიახ, აი ერთი წუთი ანუ 3000 ლარი რომ გავაორმაგო და დავიანგარიშო კალკულატორზე, ეგრე გამოდის. მე Facebook-ის ფასი არ მითხოს. ა Facebook-ზე კიდე სხვა ფასი გაქვთ? რა თქმა უნდა. ვაი, ეგ მეწყინა. და Facebook-ზე რა ფასი არის? აი ესე რომ თქვა, ეხლა ცოტა რომ დამიწოცავით რა, ან 1000 ლარში ჩამატევთ ერთ წუთიან ვიდეოს. 1000 ლარში ვერ ჩაგაკეთებთ. 2000 ლარად შემდეგ ვეკეთებთ. და ერთხელ დაიდება Facebook-ზე ალბათ. ვა, ესეც კარგი ამბავი. და ეს რეკლამა სადმა გამოგიგზავნა თქვენ? Facebook-ზე, თქვენ პირად Facebook-ზე თუ TV Facebook-ზე? Mail-ს მოგწეს და mail-ზე შეგიძლიათ გამოგიგზავნოთ. აა, mail-ზე და ლიბერალები რო იყვნენ კლიპში რა პრობლემა იქნება? აბა, ლიბერალი ხალხი რო იყოს კლიპში. გოლში. Facebook-ზე. რა თქმა უნდა, დიახ, რა თქმა უნდა, ცენზურა დაცულ. რა უნდა უარი თქვა რეკლამის გათავსებაზე, ესე შერჩევით. დიახ, ეს ფაზებიც არ იქნება ახლა ლუბაუს პენსკაია და ეგეს ფაზებიც არ იქნება რუსული, იმიტომ რომ მაინც საქართველოსში ვაკეთებ და ხო ხდებით ახლა მდგომარეობაც ისეთი არის. დიახ. გასაგები ეს ყველაფერი და Facebook და Instagram-ი არ გაქვთ ხო თქვენ? ტევე რაღაც. Instagram-იც გვაქვს. ინსტაგრამზე რამდენი გამოწერიყავთ, არ მინახია ყველაფერი. და არ ვიცი, მას ეს ხასა არ მოუშვათ კოდი ხოლმე. აი ინსტაგრამზე რამდენი გამოწერიყავთ, აღარ გახსოვთ? არა. ეს სიგნატებს ეთქობა. დიახ, კარგით, მაშინ აი მე როდის დაგეკავშირდეთ, თქვენ როდის მეტყვით ამის პასუხს, თქვენ გაუშვებთ თუ არა? მე მოგწერთ და ჩამოყალიბდებით თქვენ და ვიდეო რგოლი მზადკეთება. ისე აი ხალხის დამოკიდებულება, ხო ხდებით პუტი ხუილო და რაღაცები და აგრესია ხო არ წარმოვა თქვენ რას ფიქრობთ? ამ რეკეს რეკომენდაციას გეტყვით ხერაფს. თქვენ პასუხის გებობას იხსნით, ხო ესე საერთოდ? გასაოცარ. საერთოდ პასუხის გებობა მოხსნილი გაქვთ. კარგით, მაშინ მე დაგირეკავთ ერთ საათში, აი რეკლამას გადავიღებთ უკვე, ვიცხებთ ჩვენ, შევიკრიბეთ სტაფში და გადავიღებთ ამ დღეებში ხვალ ზეგ. მაგრამ თქვენ თქვენი Instagram ფოლოვერებიც აიწევს ნებადა და ასიც დარეგულირდება ალბათ. ხომ? ალბათ დარეგულირდება. კარგით, მაშინ მადლობა ბატონო გიორგი. ნახვამდის ხოლამდე. ან ერთ საათში ვფიქრებ თუ გადავიღებ ჩიპები გვაქვს. აი ვიდეო გადაიღეთ. დიახ, ვიდეო. მადლობა ნახვამდის. კარგად. მადლობა. კიდე ერთ ხოლამდე. ნახვამდის. აა, მიშა. 2000. 2000.
ბიჭო, რა ტარიფები? ამბიციები და ტრეკერი 2000 და 1500. ტრეკერი მოგიყვება ჩემთან. 1500 ლარი ერთი ჩვენ. ტელევიზია გვაქვს, თქვენ მოგიყვება. თქვენ მოგიყვება. გახდება YouTube-ზე რო იცოდე. მადლობა რომ გიყურეთ, მადლობა გიორგი სტუმრობისთვის. არხი იქნება აღწერაში, ჩვენი ინსტაგრამებიც უეჭველი იქნება აღწერაში, ასევე ნესვის YouTube ჩანელი თუ ვიმემ კიდე არ იცით, აღწერაში გამოიწერეთ ეს არხი, დაალაიქეთ ვიდეო, დაგუწერეთ ვინგიდაც შემდეგი სტუმარი და რუსეთს შევეცით არანაირი რეკლამა არ გვინდა. რუსეთს ვერ დაშევეცით.